მოგესალმებით, მე ვარ შოთა კინწურაშვილი და სოციალური სამართლიანობის ცენტრთან ერთად წარმოგიდგენთ პოდკასტების სერიას ქრისტიანობა და თანამედროვეობა, რომლის დღევანდელი სტუმარი იქნება თეოლოგი და მთარგმნელი, ღვთისმეტყველების დოქტორი ზურაბ ჯაში. ხოლო დღევანდელი პოდკასტის თემა იქნება იესოს შობა, მის თეოლოგიური მნიშვნელობა, ისტორიულ-პოლიტიკური სურათი იესოს შობის ჟამს. Amastanove, rodis da rogor chamoqalibda kristianul eklesiashi shobis dghesastauli ghtismetqveleba, tu rogor ganmartavs kristianul ghtismetqveleba amundides misterias. Rogorc Ioane Sakhareba gadmoscems, sitqva gaxda khortsi da daemkvidra chven shoris. Ra gzavneli aks 2000 tslis tsin Judeas Betlemis bagashi dabadebuli simatlis mzes dghes, rogorc mas troparshi moixsenieben. Რა შეცვალა იესოს შემოსვლამ ისტორიაში და ადამიანების გულებში, რელიგიურ, კულტურულ თუ მორალურ წარმოდგენებში? ამის შესახებ, როგორც უკვე აღნიშნე, ვისაუბრებთ თეოლოგ ზურაბ ჯაშთან ერთად. დიდი მადლობა ზურაბ, რომ დრო გამონახე. მოგესალმები. მოგესალმები შემთხვევით და დიდი მადლობა მოწვევისათვის. ესეც საინტერესო თემაზე სასწაულად. პირველ რიგში მინდა დავიწყო შობის შესახებ. ჩვენ ხვდებით შობის წარმოდგენა ადამიანის გონებაში, ეს არის უშუალო კავშირში სინოპტიკურ სახარებებთან. მათეს და ლუკას სახარება გადმოგცემს გარკვეულწილად გვიქმნის იმ წარმოდგენას ამუდიდესი მისტერიისა, რომელიც ქრისტიანებისათვის გამოიხატება ღმერთის განკაცებით და ამასაც შევეხებით. ხოლო ასევე ეს არის რაღაც ისტორიული ათვლის წერტილიც დასავლური სამყაროსთვის განსაკუთრებით, ქრისტეს დაბადება, რომელიც გარდამტეხიც კი არის, ხო, ეს კალენდარული პერსპექტივიდან რომ შევხედოთ, დროითი ეპოქალური ცვლილებების კუთხითაც. შესაბამისად, იესოს შემოსვლას ისტორიაში კულტურაზეც აქვს გავლენა, რომელიც აქამომდე მოგვდევს, მორალზე, ეთიკაზე და ასე შემდეგ. ხო, პირველ რიგში აი შობის იესოს დაბადებას, როდესაც ჩვენ ტექსტ გადავხედავთ, რამდენიმე მნიშვნელოვანი ხაზი არის, რომელსაც მინდა გავყვეთ. ეს არის პირველი, როდესაც მართალი იოსები, იესოს ხორციელი მამა ამ შემთხვევაში და მარიამ ღვთისმშობელი, რომელიც მიდგომილი არის სულიწმინდისაგან, მაგრამ დანიშნულია მართალ იოსებზე, მართალ იოსები იგებს უფლის ანგელოზისაგან, როგორც ეს წერილში წერია, სახარებაში წერია, რომ არ დაუტეოს ამ შემთხვევაში მარიამი და იდგეს მის გვერდით. და ეს საინტერესო ის არის, რომ იმ ეპოქაში მითუმეტეს, როდესაც დღესაც რაციონალურად ახსნადი ვერ არის ჩვენთვის ეს სულიწმინისაგან ჩასახვა ამ შემთხვევაში მაცხოვრის და პირველი გარდამტეხი მომენტი ეს არის, თუ როგორ იესე მართალი, როგორ ამ შემთხვევაში მორალურ მხარდაჭერას და სიმამაცეს იმ ეპოქის გათვალისწინებით იჩენს და ამ მისტერიას იტევს თავის თავში, რომელიც რაციონალურად არ ვერ იხსნება ამ შემთხვევაში. შემდგომი რამდენიმე ესეთი ხაზგასმა მინდა გავაკეთო. მეორე არის, რომ მაცხოვარი იესო ქრისტე ამ შემთხვევაში, იესო იბადება, კაცობრიობის მხსნელი, ამ მისტერიას ასევე ღმერთისა და ადამიანის შერიგებასაც უწოდებენ, იბადება პერიფერიაში, არ არის მისთვის ადგილი არც სასტუმროში და ბეთლემის ერთ-ერთ ბაგაში ამ შემთხვევაში, არახელსაყრელ პირობებში. ამ უცხოობას თან ერთვის შემდგომ მოგვების მისვლა ჰეროდესთან და იძულებითი დევნულობა, ხო? ამ შემთხვევაში ღვთისმშობელ მარიამი, იოსები, მართალი იოსები და იესო, ყმა იესო იძულებულები არიან ტოლვილობაში, ხიზნობაში, უცხოობაში გაიქცნენ, რომ გადაეჩინონ სიცოცხლე, გაიქცნენ ეგვიპტეში.
ამასთანავე ეს რამდენიმე ფაქტორი ძალიან საინტერესო არის, რომ თავს იყრის და შემდგომ მეორდება ქრისტიანულ ეკლესიაშიც, განსაკუთრებით ქრისტიანულ ეკლესიის სოციალური მსახურების ხაზში. აი ეს ისტორია რეალური, ამ შემთხვევაში ისტორიული ნაწილი იესოს შობისა ჩვენ გვხვდება და მეორდება და გარკვეულ ვალდებულებადაც კი იღებს ქრისტიანული ეკლესია, ხო? უცხოობაში მყოფი ადამიანების მიღება, დახმარება, მოყვასის სიყვარულის სხვა ხედვები. აი, ამ ხაზს რო გაუყვეთ და როგორ შემოდის მაცხოვარი ისტორიაში? მაცხოვარი იესო ქრისტე, რომელიც ქრისტიანებისათვის არის ყოვლისშემძლე ღმერთი. აი, ძალიან კარგად გაუსვიხაზე შოთა, რომ აი ქრისტეს განკაცება, ღმერთის განკაცება და მხსნელის დაბადება არის დაკავშირებული დამდაბლებასთან. ეს პირდაპირ, ესე თვითონ ეს აქტი უკვე ღმერთის განკაცების აქტი, ან როგორც არის აღწერილი, როგორც ახსენო უკვე იოანეს სახარების დასაწყისში, რომ სიტყვა ღვთისა რო ხორცი იქნა და დაემკვიდრა ჩვენ შორის, ამას უკვე ეკლესიის მამები კი არა, ჯერ კიდე მოციქულები თვითონ აღწერენ როგორც დამდაბლებას, პავლე მოციქულიამოს წარმოცარიელება. სხვა აი პავლე მოციქული საინტერესოა ფილიპელთა მიმართ ეპისტოლის მეორე თავში, როგორც დღევანდელი მკვლევრები აღნიშნავენ და ფიქრობენ, მან გამოიყენა საგალობელი, რომელიც გამოიყენა პირველი ერთ-ერთი პირველი საგალობელი იყო, რომელიც როგორც ჩანს იმდროინდელ აი ყველაზე ადრეულ პრიმიტიულ ამ განგებით ყველაზე პირველ ასე ვთქვათ საეკლესიო თემში ლიტურგიულ შეკრებაზე წარმოთქმული საგალობლის ჩასმა მოახდინა. მან ჩასო პირდაპირ ეს მასში ფილიპ ერთამერთი პოსტოლში და აქ რას ვკითხულობ ჩვენ ეს საგალობელი პირველი. იმიტომ გარიცმულია გარკვეული ისა ესე ვთქვათ დაინახეს კვლევრებმა გარკვეული ასე ვთქვათ რითმა მიმაში ტექსტში და ამიტომ ივარაუდეს ეს. რომ ესე იგი ძე ღვთის ხატა და ღვთის ხატი რომელმაც რომ ქრისტე არის ღვთის ხატება მან მიტაცება და არ შერაცხა თანასწორად ღვთის ხატა თანასწორად ყოფნა არამედ დაინდაბლა თავი და ხატი მონისა შეიმოსა და ეს გახდა მისი ამაღლებისა და ყველა სახელზე და ყველა ამაზე თქო ღვთაებრივ სტატუსზე მაღლა დაჯდომის და ღვთის ტახტზე მარჯვნივ დაჯდომის წინაპირობა ანუ დამდაბლება არის ამაღლების წინაპირობა შემდეგ ეს ფორმულის სახით გვხვდება პირველად ორიგენე მესამე საუკუნეში დიდი თეოლოგიი ჩამოაყალიბებს და შემდეგ უკვე მეოთხე საუკუნეში კაბადოკელი მამები და გვიან იყენებენ რომ დამდაბლება არის ამაღლების წინაპირობა დამდაბლებას მივყავართ ამაღლებისკენ და ეს პირველში არის ქრისტეს შობაში და ასე ვქო წარმოჩენილი და გაცხადებული რომ ის იძენს მონის ხატ მონის ხატ შეხლა უნდა განმარტოთ რა იგულისხმება რა თქმა უნდა თეოლოგიურად ეს არ ნიშნავს მონას იმ გაგებით სოციალური თქვათ სტატუსის გაგებით, ამიტომ თეოლოგიური ნიშნავს რომ ჩვენ ვართ ქმნილება, ანუ ღმერთი არის შემოქმედი, ადამიანი არის ქმნილება და ამდენად ჩვენ არ ვართ იმ აბსოლუტური თავისუფლების მატარებელი, რომელსაც ღმერთი ატარებს და ამ გაგებით ვართ მონა. ანუ მარადიული ცხოვრება არ გვაქვს. თუმცა ქრისტე მოდის სწორედ იმისათვის რომ ჩვენ აი ეს მონა, რომელიც მონომდგომარეობაში ვდინანდან ეს ქმნილების სტატუსი გვაქვს, შეგვიყვანოს შეუქმნელის სფეროში, ანუ განგვახრთოს და მოგვანიჭოს ყველა ის მადლით, ის ყველა ის უნარები და თვისებები, რაც ღმერთს ბუნებითად აქვს. მაგრამ ეს თეოლოგიური დამდაბლება, როგორც შენ აღნიშნე, გაცხადებული არის სწორედ ისტორიულ პლანში სოციალურ და პოლიტიკურ დამდაბლების სახით. ანუ რა ქრისტე არ იბადება როგორც მეფის შვილი, იმპერატორის შვილი, მაშინ მოგეხსენებათ ისრაელის სამეფო უკვე აღარ არსებობდა, ის დაპყრობილი იყო რომის იმპერია, იმპერიის მიერ. მას მართავდა რომის იმპერატორი და ის იყო ერთ-ერთი პროვინცია, ასე ვთქვათ, პერიფერია რომის იმპერიის, როგორც აღნიშნემ. ანუ ის არ გვევლინება ჩვენ რაღაც იმპერატორის შვილად, ან თავად იმპერატორად, ამ გვევლინება ერთ-ერთი პროვინციის, აი რომის იმპერიის ერთ-ერთი პროვინციის და ამ პროვინციაშიც კი ხო შეიძლება ყოფილიყო რაღაც არისტოკრატის, ვთქვათ, უძველესი კი მას ის რა თქმა უნდა ებრაული მისი ასე ვთქვათ გენეალოგიით ის სამეფო ხაზის წარმომადგენელი, მაგრამ ეს სამეფო ხაზი დაკარგული ეგ არანაირად არ ჩანს, ვთქვათ, დავით მეფის შთამომავალია მისი ეს ხაზი მოდის თქვათ მარიამის გავლით
ისი დედის გავლით, მაგრამ ეს აბსოლუტურად არაფერ როლს აღარ ასრულებს იმ დროს, ვინაიდან მეფობა გაუქმებულია, არის ასეთ მარიონეტი მეფე დასმული იმპერატორის მიერ. ის შეიძლება თეორიულად წარმოგედგინა, რომ ვთქვათ, იმ მარიონეტი მეფის თუნდაც რაღაცა შვილი არის ყოფილიყო, მაგრამ და ამითი მისი სოციალური სტატუსი მაღალი ყოფილიყო, მაგრამ არა. ისე ყველაზე ესეთი დამდაბლებული, ასე ვთქვათ, სოციალური სტატუსის მქონე ოჯახში იბადება და ყველაზე საინტერესოა, რომ დაბადების დროს, მომენტში არ აღმოჩნდა მისთვის ელემენტარული ადამიანური პირობები. ის იბადება ცხოველთა ბაღში, ხო, ბეთლემში, სასტუმროში არ აღმოჩნდა თავისუფალი ადგილი და მარიამი აჩენს შვილს ცხოველთა ბაღში. ანუ ეს არის ფაქტობრივად სხვადასხვა საფეხურებს, აი ეს ისტორიულ პლანში ეს თეოლოგიური დამდაბლება, რომელიც არის ღმერთის განკაცება, ხო, ისტორიულ პლანში ჩვენ ხედავთ სხვადასხვა ფორმით და სხვადასხვა ასპექტით ეს დამდაბლება კიდე უფრო გაღრმავებული და ასე ვქოთ ცხადა წარმოჩენილია ჩვენ წინაშე. აქვე მინდა აღნიშნო ის, რაც შენ კარგად გაუსვიხ ხაზი, რომ ეს იოსების ქმედება, ვთქვათ, ის მე მარიამის დაცვა, მისი ასე ვთქვათ მფარველობა, ვინაიდან მოიხსენებ მაშინ რჯულის მიხედვით, ებრაული რჯულის მიხედვით, მრუშობა ისჯებოდა სიკვდილით. და ჩვენ მას ვხედავთ თუნდაც სახარებაში, ხო, ის ერთ-ერთი მომენტი არის იქ სიუჟეტი, როდესაც ქრისტეს მოუყვანენ ქალს, რომელიც მრუშობაშია ბრალდებული და მის ჩაქოლვას აპირებენ უკვე და აქაც ქრისტე ჩანს, რომ ის იესო მას გადაარჩენს. და მსგავსი ბრალდება შეიძლება წაეყენებინათ მარიამისთვის, ვინაიდან სრულიად ასე ვთქვათ არანაირი ფიზიკური მოვლენა აქ არ არის ჩარეული, როდესაც ის ფეხმძიმედ აღმოჩნდება, ანუ მიდგომილი, ძველი ქართული ტექსტი თუ ვთქვათ, და რა თქმა უნდა სულიწმინდის ასწავლია, მაგრამ როგორ გინდა მის დამტკიცება, ეს ხომ ამის მტკიცებულება ასე ვთქვათ ხელშესახები არ არის, ამიტომ ის სავსებით შესაძლებელი ყოფილიყო, შესაძლებელი იყო, რომ ყოფილიყო მრუშობის ბრალდების ქვეშ და მეჭვის ქვეშ. და შეეძლო იოსებს, რომ თქვათ, ეს ეთქვა საჯაროდ გაეცხადებინა და მაშინ ძალიან სავალალო შედეგებით დამთავრდებოდა მარიამის ცხოვრება. მაგრამ იოსებმა ეს არ გააკეთა და მან ამ თვალსაზრისით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფაქტობრივად რჯული ის, რაც ავალდებულებდა მას, ეს ძალიან უცნაურად არის ეს ახარებაში ნაჩვენები სხვათა შორის, რომ იოსებმა არ გაუშვა, ვინაიდან ის მართალი იყო. ერთი შეხედვით ისმის შეკითხვა, რა თვალსაზრისით იყო ეს მართალი? რჯული ავალდებულებდა მას, რომ თუ მრუშობაში იყო ეჭმიტანილი, ის გაეცხადებინა და საჯარო გაეხადა ეს მოვლენა და მე უნდა გამოძიებულიყო ეს საქმე. ვინაიდან არც იოსებისთვის არ იყო ეს თავისთავად ცხადი. ის თავის ეჭვებშია, თავის ამ ტკივილშია შინაგანად, რომ ანუ არის თუ არა ის, რა ხდება მარიამის გარშემო, საერთოდ ეს მრუშობას აქ ადგილი თუ არა, თუ როგორ შეიძლება ეს აიხსნას. და სწორედ ის, რომ იოსები ამას არ გამოიტანს საჯაროზე, ანუ დაიცავს ქალს და ფაქტიოდ ამით მან გაქორწინა იმ დროისთვის სრულიად მოულოდნელი რამ გააკეთა. ჯულის წინააღმდეგ წავიდა ფაქტიურად, შეიძლება ასე ვთქვათ, და დაიცვა მან ქალის უფლება ამ შემთხვევაში, ის მას მან ის აღიქვა როგორც პიროვნება, რომელიც იმსახურებდა დაცვას და არა როგორც ისეთ მოქცევას, როგორცაც რჯული ავალდებულებდა. გარკვეულწილად ამ თვალსაზრისით ქალის და კაცის სტატუსი, ეს ქალის სტატუსი გარკვეულწილად იოსების წარმოდგენაში რაღაცა წამოწია წინა. ის რაც მე როგორ ქრისტიანობაში ეს ხდება უკვე სავალდებულოც, უკვე მაგალითად მე-4 საუკუნეში გრიგო ღვთისმეტყველი დაიჩივლებს, რომ აა ქალებს უფრო დაკნინებული სტატუსი აქვთ, მას კანონი არის ამ შემთხვევაში, გულისხმობდა რომის კანონებს, იმიტომ რომ ეს კანონები კაცებმა შექმნეს ესეთი დღეს, ესეთ რამეს. და აი აქ ეს მომენტიც არის, ანუ ეს ქალის ეს ყველაზე უმწეო, ყველაზე დაუცველი გორგორი სულიწმინდის ჭურჭლად წარმოჩნდა, რომლის მეშვეობითაც სწორედ ესეთი მისტერია უნდა აღსრულებულიყო ადამიანის გამოხსნის. ასე რომ, მოკლედ რო ვთქვათ, აი მართლაც ეს ისტორიული გარემოებები მთლიანად სრულად წარმოაჩენენ ან ღმერთის განკაცების ან დამდაბლების აქტს და კიდევ უფრო მეტად, ასე ვთქვათ, საცნაურს ხდიან ჩვენთვის. ამდენად გვაძლევენ ნიმუშს იმისას, რომ ჩვენ მერე უკვე აი ამ ნიმუშის მეშვეობით სწორედ ეს სოციალურად დამდაბლებული ადამიანები, საზოგადოების წევრები, რომელიც სადღაც პერიფერიაზე არიან, სადღაც მარგინალიზებული არიან და ფაქტიურად
დაჩაგრული და ყველანაირად უმწეოდა მიუსაფარი არა და ჩვენ მათ მიმართ ყურადღება გამოვიჩინოთ და ქრისტიანობა ვალდებული რომ ისინი მათ გარშემო ისევე იყოს ასე თქვა ეკლესია შემოკრებილი და ცენტრირებული როგორც ქრისტეს გარშემო რომელიც ბაგაჟი იბადეთ აი ფაქტობრივად ყველა უნდა წარმოვიდგინოთ ჩვენ ქრისტეს ადგილას აი ეს ადამიანები ამის თვითონ ქრისტე გვეუბნება რომ როგორც კი ნახავთ რომ ვთქვათ გაჭირვებულს მიხვალ ციხეში მიაკითხავთ პატიმარს და ისე ყველა ფერის მე გამიკეთეთ. ანუ თავის თავთან იდენტიფიცირებას ახდენს ყველაზე ეს თქვა და საზოგადოების მიერ გარიყულ პიროვნებებთან. ძალიან კარგად წარმოაჩინე ზურა, ძალიან კარგად გაშალე უშუალოდ ეს შობის ნებული მისტერია, მისი თეოლოგიური შინაარსი და აქვე კიდევ შემდგომი კითხვა მაქვს, რომლის შესახებაც მინდა ვისაუბროთ. თავისთავად შობა ეს არის ასევე განკაცების საიდუმლოება, რომელზეც განსაკუთრებული ხაზგასმა და ესეთი თეოლოგიური წონა დევს, რომლის ფორმირება ხდებოდა პირველ 1000-წლეულში და მაგალითად ეკლესიის მამების ხრიდან იყო ესეთი ძალიან საინტერესო კომენტარი შობის განმარტებასთან მიმართებაში, შობის თეოლოგიურ მნიშვნელობასთან მიმართებაში და ერთ-ერთი არის და იოანე დამასკელის. და ისაუბრობს, რომ ძეღვთისა იმიტომ განკაცდა, რომ კვლავ მიზნობრიობაზე მინდა ვისაუბროთ, განკაცების მიზნობრიობაზე კაცობრიობისათვის. და აი დამასკელი საუბრობს, რომ ძეღვთისა იმიტომ განკაცდა, რომ კვლავ მიემადლოს ადამიანს ის, რისთვისაც შექმნა იგი. რადგან შექმნა მან იგი თავისი ხატისაებრ და ხაზგასმული აქ მოაზროვნე და თავისუფალ ნების მქონე ადამიანად და აგრეთვე მსგავსებისაებრ, ანუ სათნოებაში, რათა სრულქმნილი იყოს ვითარცა ღმერთი. და აქ უკვე სათნოებებსაც უკვე ეთიკური საზომი შემოაქვს დამასკელს, ეს მორალური წინაპირობებით შეიძლება ითქვას, ნუ ამ შემთხვევაში აღმოსავლეთში გვიყვარს ხო ასკეზა, ამის სულიერი წვრთნა და ვარჯიში, რომელიც კონკრეტულ სათნოებებს შობს და გამოიმუშაკებს ადამიანს და აქ საუბრობს განსაკუთრებით სიკეთეზე, სიბძნეზე, ბოროტებისაგან თავშეკავებაზე, ბოროტებისაგან გათავისუფლებაზე და სიმართლეზე. აი ამ შემთხვევაში ეს ორი მნიშვნელოვანი, ორი რამდენიმე მნიშვნელოვანი სათნოება, ეს არის სიკეთე, სიმართლე, სიბრძნე, ბოროტებისაგან თავისუფლება. ჩვენ როდესაც საუბრობთ ამ გზავნილზე, აი დამასკელის ხედვაზე, ფაქტიურად იმ მორალურ ვალდებულებებზე, ეთიკურ წინაპირობებზე, რომელსაც ქრისტიანობა ესწრაფოდეს ყოველდღიურ ცხოვრებაში, ეს შეგვიძლია ძალიან მარტივად გადმოვიტანოთ ყოველდღიურ ცხოვრებაში, ხო, პოლიტიკურ ველზე, საზოგადოებრივ ველზე, ოჯახში და ასე შემდეგ. შესაბამისად, აქ მინდა ეს შემოვიტანო, მაცხოვრის განკაცება არ არის რაღაცა ამ პერსპექტივიდან მხოლოდ ქრისტიანობის კუთვნილი მისტერია. მას შეუძლია ისეთი საზოგადო სიკეთეებისა კენ კონდეს გზავნილი, როგორიც არის მაგალითად სიკეთე, საზოგადო სიკეთე, საჯარო სიკეთე, სიბძნე. ამ შემთხვევაში ეს იქნება არამარტო სულიერ სიბძნეზე არის ეს, აქ შეგვიძლია ვისაუბროთ განათლებაზე. აი მე მაქვს ცდელობა, რომ უშუალოდ შობის მისტერია გავხადოთ ახსნადი 21 საუკუნის ადამიანისთვის სეკულარიზირებულ სამყაროში. და ჩემი კითხვა იქნება, რას გვეუბნება დიგიტალიზირებულ, ძალიან აჩქარებულ, ტექნოლოგიურად განვითარებულ სამყაროში, გარკვეულწილად რაღაცა თეოლოგიური ახსნა, მათ შორის ეთიკური, ისტორიული კრიტიკული ახსნა, ქრისტეს მისტერიის, ქრისტეს დაბადების, იესოს შობის მისტერია, იესოს შობას რა აქვს სათქმელი თანამედროვე სამყაროში, რა შეუძლია უთხრას.
რომ თავისთავად ახლა ღვთისმეტყველება ეს მუდამ მუდმივმოქმედი პროცესი არის, ხომ? და 21 საუკუნის ადამიანს დღეს რას ეუბნება, რა მოაქვს იესოს შობას? განსაკუთრებით დღევანდელ ჩვენს მოცემულობაში. ძალიან აქტუალური საკითხია ეს და დღეს შობის მთავარი ეს უწყება რაღაცნაირად დაჩრდილულია, იმიტომ რომ ბევრი მიზეზი აქვს ამას, რა თქმა უნდა, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი ალბათ ის არის, ჩვენთვის უფრო ეს დღესასწაული არის, რომელიც დაკავშირებული არის გარკვეულ ზეიმთან, სიხარულთან, მაგრამ აი თვითონ ეს უწყების მთავარი არსი, რაც ახსენე ახლა შენ, აი რა დანიშნულება აქვს ქრისტეს შობას, რისთვის მოვიდა, რა მიზანია, ისე არ ჩანს. აქ საკითხი ესე დგას, რომ ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, ქრისტე მოვიდა ყველასათვის, ანუ ქრისტე არის მხსნელი, ხო, ადამიანის ზოგადად, ადამიანის ბუნების, ადამიანის მოდგმის გამოსახსნელად, ანუ ქრისტე ქრისტიანებისთვის არ მოსულა, ქრისტიანები არიან ის ადამიანები, რომლებიც მას პასუხობენ რწმენით ქრისტეს მოსვლას, მაგრამ თეორიულად ასე ვთქვათ, ხო, ყველა იგულისხმება, რომ ერთის ნება და სურვილი, რომ ყველა მოპასუხოს მის მოვლას, მოვლინებას პოზიტიურად და გაყვეს მას. მთავარი უწყება რა არის? მთავარი უწყება ხა ნაწილობრივ ჩვენ ვახსენეთ წინა საუბრისას, რომ აი სწორედ ამ დამდაბლების და დამდაბლებული ადამიანის სოციალურად დაჩაგრული, შეიძლება ითქვას რაღაცნაირ მარგინალიზებული ცენტრში დაყენება, ეს სოციალური უწყება საკმაოდ ძლიერი, აი რაც ახსენე ითქვას საჯარო სიკეთის შესახებ, ეს მთავარი უწყება არის, ერთ-ერთი მთავარი, რომ ადამიანმა უნდა იზრუნოს ყველა მასზე, ვის საჭიროებს ზრუნვას, შეწევნას, დახმარებას, გვერდში დგომას და აი ესე ვთქვათ სოციალურ სიკეთებით მოამარაგოთ ეს ადამიანი და უზრუნველყოთ. და ეს უნდა იყოს მთავარი ის. ახლა საინტერესო რა, რომ დაკავშირებული არის იმასთან, ქრისტეს შობასთან, ასე წმინდა ნიკოლოზის სანტა კლაუსად რომ აღვიქვამთ ახლა ჩვენ, და სანტა კლაუსად ფაქტო სანტა კლაუსი წმინდა ნიკოლოზის, ხო, აქაც რა წმინდა ნიკოლოზის შესახებ გადმოცემები დაკავშირებული იმასთან, მის სიკეთეს ჩადიოდა, ის ეხმარებოდა თქვა იქ ქალებს, გაჭირვებულებს, უამრავი თვალსაზრისით ბევრ სიკეთეს ჩადიოდა. ეს ქველმოქმედება არის ერთ-ერთი მთავარი მგზავნილი შობისა და ამით უნდა დავკავდეთ ჩვენ სწორედ ამ დღეებში, ეს იქნებოდა ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, ყველაზე კარგი აღსრულება და ყველაზე კარგი აღნიშვნა და დღესასწაული, ისე ზეიმი ამ დღესასწაულს. ახლა რაც შეეხება, როგორც აღნიშნე, რომ ღვთისხატების ადამიანში აღბეჭდილი ღვთისხატების აღსადგენად მის, ასე ვთქვათ, სრულყოფისათვის მოვიდა ქრისტე და ეს ხატებისთვისები, როგორც აღნიშნე დამასკელის ციტატაში, არის ადამიანის აზროვნების უნარი და თავისუფალი ნება. სხვა შორის ამ შემთხვევაში დამასკელი თავის აზრს იმდენად არ გამოთქვამს, რამდენიც ახდენს შეჯამებას მთელი წინარე შვიდსაუკუნოვანი საეკლესიო სწავლებების, რომ ადამიანში პირველ რიგში ღვთისხატება ასახულია, როგორც მისი თავისუფალი ნების გამოვლინება და აზროვნების უნარი. და ეს რა უნარებია? ეს უნარები პირველ რიგში არის ის უნარები, რაც ადამიანს ღირსებას მატებს. მატებს კი არა, უფრო სწორად ღირსებას, ადამიანის უფთა ადამიანურ ღირსებასო წარმოაჩენს. და ეს მიუთითებს იმას, რომ აი ადამიანი არ შეიძლება, ადამიანის, ასე ვთქვათ, დაჩაგრო, ადამიანის შეურაცხყოფაზე ძალადო, მისი, ასე ვთქვათ, ღირსების შელახვა გულისხმობს სწორედ მასში ჩადებული ღვთისხატების შეურაცხყოფას. ანუ თუკი დღეს მაგალითად ყოფილი საქართველოს აქტუალური თემა ხომ ზოგჯერ, რომ აი წმინდა საგნების მიმართ პატივისცემით მოყრო, მაგალითად ტაძარი იქნება თუ ხატი ამ შემთხვევაში, როგორც ქმნილება ხელით დაწერილი ხატი, ხო, რომ მას არ უნდა მივაყენოს შეურაცხყოფა და ეს ღვთის შეურაცხყოფა დაიქვა. მაგრამ სინამდვილეში ქრისტიანობისთვის ყველაზე დიდი სიწმინდე და მთავარი ცოცხალი ხატი, ეს არის ადამიანი, ნებისმიერი ადამიანი. როდესაც მეოთხე საუკუნეში წმინდა გრიგონოსელი ქადაგებს მონათმფლობელობის წინააღმდეგ, ეს არის პირველი ქადაგება ფაქტიურად ყოველ შემთხვევაში დასავლეთის ისტორიაში, როდესაც მონათმფლობელობის როგორც ინსტიტუტის
წინააღმდეგ ხდება ასევე საჯარო გამოსვლა და ქადაგება. და ისე მოს გრიგოლნოსელი ძალიან საინტერესო არგუმენტი აქვს მას. როგორ შეიძლება შენ ღვთის ხატება, ღვთის ცოცხალი ხატი, რომელიც არის ადამიანი, გაყიდო და იყიდო, რამდენად შეაფასებ, რამდენ გადაიხდი, რომ ღვთის ცოცხალი ხატი იყიდო და გაყიდო. რომ ის არის თან ხას უსვამს, რომ მოაზროვნე არსება, რომელიც არის ღვთის ხატი, როგორ შეიძლება შენ მოაზროვნე არსება, იყიდო და გაყიდო, თავისუფალი ნების მქონე არსება, ანუ ვისაც ღმერთმა მიანიჭა თავისუფლება, უკვე ამ უნარის შენ რა უფლება გაქვს ის დაიმონო და მას წაართვა ეს თავისუფლება. ანუ თუ ადამიანს აქვს თავისუფალი ნების უნარი, შენ მონად როგორ უნდა აქციო, იმიტომ რომ მონას ხო ფაქტობრივად უკრძალავ ამ უნარის გამოხატვას და რეალიზებას. ანუ ეს უწყებანი, რაც თეოლოგიური უწყებებია, ხო, ღვთის განკაცების, რომ ეს მიზანი არის ღვთის განკაცებისა და უფლისშობის, რომ ადამიანში ღვთის ხატება აღადგინოს, სრულყოს, ადამიანური სათნოებები სრულყოს. ეს ყველაფერი ითარგმნება ძალიან იოლად სოციალურ, პოლიტიკურ თუ ეთიკურ ტერმინებში. და ამას აკეთებდა ეკლესია ადრეულ ეპოქაში და ამაზე იყო დაფუძნებული ეკლესიის ქველმოქმედო საქველმოქმედო საქმიანობა, რომელიც დღეს სამწუხაროდ განსაკუთრებით საქართველოში უნდა ითქვას, ეს რაღაცნაირად დაჩრდილულია და თითქოს ეს თეოლოგიური შინაარსი ქრისტეს შობისა და საერთოდ ქრისტიანული ქრისტეს გამომხსნელობითი ღვაწლისა და სოციალური თუ ეთიკური განზომილებები ამ თეოლოგიური მიზნით ერთმანეთისგან დაცილებულია რაღაცნაირად, აი რაღაც ერთგვარი შიზოფრენიულ მდგომარეობაში ვარ და გახლეჩილი ცნობიერების მდგომარეობაში, რაც ჩემი აზრით უნდა გამოსწორდეს და ამ მხოლოდ ამის გამოსწორების შედეგად, როცა ეს გამომთლიანებს ამ თეოლოგიას, თავისი სოციალური ეთიკური გამოხატულება აღუდგება ეკლესიაში და საზოგადოებაში, არა, მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ გვესმის რა არის შობის მნიშვნელობა და მას ვზეიმობთ ისე, როგორც შეფერის მას. აღწენი ქველმოქმედება, ანუ საეკლესიო დიაკონია ამ შემთხვევაში, ინსტიტუციონალური, არაინსტიტუციონალური, რომელიც ყველა ეპოქაში განსხვავებულად შემოდიოდა ველზე და ეს რაღაცა სოლიდარობის განსაკუთრებული კულტურა არსებობდა ქრისტიანებს შორის და არსებობს დღესაც, ხო? უბრალოდ ეპოქის მიხედვით გარემო ფაქტორები და მათ შორის საეკლესიო ისტაბლიშმენტიც განსაზღვრავს გარკვეულწილად ამინდსაც, ხო? მათ შორის რა არის პრიორიტეტი ეკლესიისთვის, ქრისტიანთა ერთობისათვის თუ სხვა იმ საზოგადოებისათვის. ქველმოქმედებას, როდესაც საუბრობდი, მე ესეთი რაღაცა კონტრარგუმენტი მექნებოდა. შობა განსაკუთრებით დასავლეთში, რაღაც შემოვალ კრიტიკული პერსპექტივიდან, სამომხმარებლო საზოგადოებისათვის გარკვეულწილად დაკარგა ის შინაარსი, რაც იყო თავდაპირველი, არის დღესაც ობიექტი ამ შემთხვევაში ქრისტეა, იესოს შობა და სამომხმარებლო საზოგადოებისათვის რაღაცა მოირგო სხვა ეკონომიკური სიმძიმე ან გარკვეულწილად ის ვიწრო კეთილდღეობა, რომელიც ახლავს აი ამ საშობაო პერიოდს. და ამ შემთხვევაში თავისთავად არათუ თეოლოგიური, ეთიკური, მორალური, სოციალური გამოხატულება შობის მისტერიის, რომელიც ყოველ წელს ეს მთელი წლის საეკლესიო კალენდარში, აი ამ დღეს, როდესაც იწყება შობის დღესასწაული, აი გარკვეულწილად დაჩრდილული არის და დაკარგული არის. მათ შორის აი იგივე შენ ახსენე რა ეს სანტა კლაუსის ის სრულად მოხდა გამოცარელება, განსულიერება ამ შობის შინაარსის, ხო? განსაკუთრებით ჩვენ ამას შევხედავთ აი ამ კაპიტალისტური ლოგიკით, როდესაც იქ სხვა რაღაცებზე ხდება აქცენტის დასმა, ეს არის საშობაო პერიოდში ეკონომიკური წარმატების სურვილი, რომელიც განსაკუთრებით ძლიერდება, ხო? და მათ შორის იგივე არის მომენტები, როდესაც ძალიან ხშირად იგივე ეს საშობაო პერიოდი საერთოდ არანაირ ბმასთან არ არის ბევრი ადამიანისათვის დღეს, რომ ამ შემთხვევაში ქრისტესთან. მე მესმის, რომ ეს რაღაც სეკულარულ განსაკუთრებით დასავლეთში სეკულარულ ეპოქაში ვართ და რაღაცა რელიგიური დატვირთვას უნდა მოვერიდოთ. თუმცა აი აქ რამდენად სამართლიანია
გარკვეულწილად სარგებლობდეთ შობით, ვიყოთ აი საშობაო ორომტრიალში ჩართული და ჭეშმარიტი შინაარსი მისი, ჭეშმარიტი გზავნილი არ იცოდეს არათუ რიგითმა მოქალაქემ ეკლესიის წევრმა და ასე შემდეგ. აი აქ ხომ არ არის აცდენა იმ ჭეშმარიტ მიზნობრიობაში, რაც იყო შობა, რაც არის შობის სათქმელი და საზოგადოების მიმღებლობაში, ან როგორ ტრანსფორმირდა ზოგადად ეს საუკუნეების განმავლობაში, განსაკუთრებით 21 საუკუნეში, როდესაც ძირითადად ეკონომიკურ სარგებლიანობაზე და არის ადამიანის ლოგიკა განსაკუთრებით მიჯაჭვული, ხო? აი, აქ სად დაიკარგა შობა და როგორ იცვლება, აი, რა პასუხი შეიძლება ქონდეს აქ იგივე ეკლესიას, იგივე რიგით ქრისტიანს ამ შემთხვევაში კონტრარგუმენტი, ან იგივე შესაძლებელია ის იღებს ამ მოცემულობას და მიდის ტაძარში და თავის ქრისტიანულ ერთობაში ზეიმობს. ძალიან საინტერესო საკითხი შეეხეშოთა, რომ დღეს მართლაც გაუფასურებული არის შობის დღესასწაული და ეს კონსუმერისტულმა, ასე ვთქვათ, კულტურამ გადაფარა ეს მთავარი უწყება. ეს ძალიან ფართო პრობლემაა, ჩემს ეს უნდა განვიხილოთ ზოგადად ქრისტიანობის და ეკლესიის მოღვაწეობის, ასე ვთქვათ, კრიზისის კონტექსტში, ვინაიდან დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ყველა ფაქტიურად ყველა ქრისტიანულ სხვადასხვა კონფესიას, მართლმადებლები კი ამ კათოლიკებს, გვაქვს რაღაცა კრიზისი იმ გაგებით, რომ არა უბრალოდ იმ გაგებით, რომ მიმდევრები კლებულობს მიმდევართა რაოდენობა, არამედ ის, რომ ჩვენ უნდა მოძებნოთ ადეკვატური ენა, ხას უსვამ ენა, არა შინაარსი, არამედ ენა, რომ ის შინაარსი, მარადიული შინაარსი გამოიხატოს, რომელიც საუკუნეების განმავლობაში ეკლესიას მოქონდა ჩვენამდე, დღემდე 2000 წელია უკვე. აი დღეს ეს რაღაცა პრობლემა, ვინაიდან მოდერნულობა ის ქმნის გარკვეულ, მოდი ესე ვთქვათ, ზოგადად ეს არ არის მარტო ერთ-ერთი კულტურა მრავალთაგანი, რომელსაც ჭირდება რაღაცა მოუძებნოთ გასაღები ერთგვარ და იმენაზე გამოხატოთ. არამედ ეს არის ისე ძალიან სპეციფიური კულტურა, კულტურა, რომელშიც თვითონ ენა, თვითონ სიმბოლიკა გარკვეულწილად შინაგან წინააღმდეგობებს ატარებს. ეს ძალიან ფართო თემა, ამას არ შევეხები ახლა აქ. უბრალოდ როგორც ჩანს ეს კრიზისი, რომელიც ახლა ისაუბრე, რომ რელიგიურ შინაარსს დაკარგულია, ამას ერთი ხრუ ხელს უწყობს ეს კაპიტალისტური კულტურა, კონსუმერისტული, ვინაიდან ამაზე ხდება გარკვეულ მოგებას კებულობენ, რომ ეს იყიდება ეს პროდუქტები, რაც შობის დღესასწაულის აღსანიშნავად არის საჭირო და ამაზე ფულს აკეთებენ. მეორეს ხრუ კიდე ბუნებრივია ის სეკულარიზმი, რაც არის, რომელიც არაძლევს, მოდი ესე ვთქვათ, მოითხოვს კიდევაც, რომ ეკლესია არ მოახვიოს თავს ადამიანებს თავის არწმუნებ და ეს კარგიც არის, მე ვიტყოდი, ანუ სეკულარული მხარე არ უნდა განვიხილოთ ცალსახა ნეგატიურ მოვლენად. უბრალოდ ეკლესიამ უნდა აირჩიოს ისეთი ენა და ისეთი მიდგომები, რომელიც განასხვავებს მას რადიკალურად აი იმ პერიოდისაგან, როდესაც ეკლესია იყო დომინანტური რელიგია, სახელმწიფო რელიგია ფაქტიურად. აი მეოთხე საუკუნის ბოლოდან უკვე ქრისტიანობა ხდება რომის იმპერიის სახელმწიფო რელიგია. და შემდეგ დასავლეთში სხვადასხვა სახელმწიფოების, ასევე საქართველოში, ანუ სახელმწიფო რელიგია და ერთგვარად ეკლესია მიეჩვია, რომ ზემოდან იქადაგოს, ასე ვთქვათ, ზემოდან, ანუ სახელმწიფოს დახმარებით, მისი ბერკეტების დახმარებით განაგავრცელოს ქრისტიანობა და დღეს ეს უკვე შეუძლებელია, დამთავრდა, რომ აღარ არსებობს ესეთი ეს ერთობა სახელმწიფოს და ეკლესიას შორის და ამით პირიქით მეტი თავისუფლება ეძლევა ეკლესიას, სწორედ მას ეძლევა საშუალება, რომ დაუბრუნდეს სწორედ დამდაბლებული ღმერთის აი ამ მთავარ უწყებას, რომელსაც შობა გვაუწყებს ჩვენ, ის ფორმაში დაიბრუნოს კვლავ ეს პირველ სამი საუკუნის განმავლობაში, ხო, როგორც ქრისტე იყო დევნილი ახალშობილი ბავშვი ჯერ კიდე ჰეროდეს მიერ, ასევე დევნილი იყო პირველი საუკუნის განმავლობაში ეკლესია ბორომის იმპერიის მიერ. უბრალოდ მეოთხე საუკუნეში იწლება რადიკალურად ეს მდგომარეობა. აი დღეს სწორედ ეკლესიამ უნდა მიიღოს ნებაყოფლობით და მისი ბუნებიდან გამომდინარე აი ეს დევნილის მდგომარეობა, რომ კი ჩვენ ვართ ეხლა მარგინალიზებული, ჩვენ ვართ, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს იმას აღარ სტატუსი აღარ გაკვეჩნია, მაგრამ ით უკეთეს.
Da, ეს ცოტა გვიჭირს ჩვენ, როგორც ჩანს. Და ამიტომ ვერ უწევთ კონკურენციას აი მაგას კონსუმერისტულ კულტურას და ვერ პოულობ საკუთარ ენას. ეს არის ერთ-ერთი პრობლემა, მე რომ რობერტად ერთი. ამიტომ თუ კი ეკლესია გაიაზრებს თავის მდგომარეობას და აი იმ სტატუს მიიღებს, რომელიც არის სწორედ ქრისტიანულ სტატუსზე, რაც პავლე მოციქულმა გამოხატა, უძლურებაში არის ღვთისძალა. ანუ თუ კი ეკლესია თქოს, რომ ეს ჩემი უძლურება, ეს პოლიტიკური უძლურება, არის სწორედ ღვთისძალის ჩემ ხარეზე ყოფნის, ასე თქვა, მთავარი წინაპირობა, მე ფიქრობ, ეს უკვე იქნება ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი. იმისათვის, რომ თანამედროვე კულტურაში ვიქადაგოთ ჩვენ ეს როგორც შობა, ასე მთლიანად ქრისტიანული წმენდის მთავარი პრინციპები და უფრო მეტი ალბათობა იქნება, რომ ჩვენ ეკლესია გაგებული იქნება მის ეს უწყებას გაიგებთ. ამიტომ ამას ჭირდება დიდი ხანგრძლივი პროცესი, რომ ეს გადაწყობა მოხდეს, მოძებნა მოხდეს ადეკვატური ენის, ადეკვატური ასე ვთქვათ ფორმების, რო ქრისტიანობა მიქადაგოს და მე ვფიქრობ ამის შემდეგ ცოტა შეიცვლება ალბათ ვითარება ამ თვალსაზრისით, რომ აღარ იქნება ესე შობა გადაფარული მეთანხმები ნურავ კონსუმერისტული რაღაც ტენდენციებით. აი აქვე დავამატებდი რომ ჩვენ ისევ და ისევ წორება მაგალითად ხომ ცდელობა ყოველთვის უნდა იყოს იქითკენ მიმართული იმ პირველ ქრისტიანული თემ ანუ ავთენტური მოცემ ავთენტური საყრდენი რაც არის ქრისტიანობის ქრისტიანული ღვთისმეტყველების ქრისტიანად ყოფნის ან იგივე ქრისტიანად მოწმობის ასე რომ ვთქვათ საზოგადოებაში და თუ ჩვენ აი მაცხოვრის იესოს შობიდან მის ამ ქვეყნიურ ცხოვრებას მის გზავნილსა და ჯვარცმას და აღდგომას თვალს მივადევნოთ ჩვენ ხედავთ რომ მაცხოვარი იესო არ არის აი პოლიტიკური ისტაბლიშმენტის ნაწილად არ გვევლინება. არც რელიგიური ისტაბლიშმენტის ნაწილი არ არის, ხომ? ის არ არის იმ ეპოქის წარმატებული საზოგადოების მეგობარი. შესაბამისად, დღეს, როდესაც მისი სახელით, ესე, ალბათ საუბრობენ ამ ქვეყნის ძლიერნი და ესე იერარქიულად მაღალ საფეხურზე მყოფნი პოლიტიკური რელიგიური გარკვეულწილად ხშირად არის იბადება შეგრძნება რომ აქ შეიძლება ინსტრუმენტად არის გამოყენებული და არასწორად არის ინტერპრეტირებული მაგალითად ქრისტეს გზავნილი იესოს სახარების გზავნილი ამ შემთხვევაში და სწორედ ეს დამდაბლება რაზეც შენ საუბრობდი ხო ეს თვითონ სჭირდება არამარტო ქრისტიანს არამედ ქრისტიანთა ერთობას და შობა ერთ-ერთი ყველაზე კარგი გამოხატულებაა და ესე დაუბრუნდეთ ყველაზე კარგი გზავნილია რომ შეგვახსენოს ეს როგორც თალკე ინდივიდებს ქრისტიანებს და ასევე ქრისტიანთა ერთობას ეკლესიას როგორც ინსტიტუციას და თუ გვინდა მაგალითად თუ ჩვენ სიამოვნებს რომ უწოდოთ ქრისტიანულ კულტურას ქრისტიანულ სახელმწიფოს, ხო, ეს დღეს უკვე საუბრობენ დრომოჭმულია, ჩვენ თუ გვინდა ასე შევაფასოთ, მაშინ აუცილებელია, რომ აი ამ პირველ წყაროსთან დავბრუნდეთ და ის შინაარსი თავიდან მოვიძიოთ და გავიაზროთ, ხო? ვინაიდან ამ შემთხვევაში ქრისტეს როგორც პანტოკრატორის, ყოვლისმყოფელის, როგორც იმპერიული პარადიგმის, იმპერიული ძალაუფლების ნაწილის და გამყარებელის და ფუნდამენტის დღეს წარმოჩენა დრომოჭმული და არასწორი არის თეოლოგიური პერსპექტივიდანაც რომ ვთქვით წინააღმდეგობაში მოდის რომელსაც ხშირად ისევ და ისევ მოიხმობენ ხო პოლიტიკური ძალაუფლების გასამყარებლად როდესაც ეკლესიას ინსტრუმენტად მოიხმობს რომელიღაცა პოლიტიკური ძალაუფლება დღეს რუსეთის განსაკუთრებით რუსეთზე შეგვიძლია ეს აქცენტი დავსვათ ასევე რუსეთის მიერ ესე უსამართლო ომის წარმოება უკრაინის მიმართ, სადაც ეს რელიგიური ენა მართლმადიდებლური გარკვეულწილად ბჭყალებში ფსევდოღვთისმეტყველება ამართლებს, ასე ვთქვათ, ბჭყალებში ამართლებს, ცდილობენ გაამართლოს ეს მოცემულობა. ისევ თემასთან რომ დავბრუნდეთ იესოს შობასთან,
ქრისტეს შობასთან. მე მინდა რომ ჩვენთან ის მარადიული დილემა არის განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, როდესაც თითქოს და საზოგადოებამ გადაწყვიტა და რაღაცა შეთანხმება მოხდა საქართველოში, რომ ჩვენ რაღაცა დასავლური კურსი გვაქვს აღებული და მინდა რომ ევროკავშირის წევრი ქვეყანა გავხდეთ და ჩვენი მომავალი პოლიტიკური, კულტურული, მორალური ხედვები და ერთობა დაუკავშიროთ ამ პოლიტიკურ ღირებულებათა თუ ეკონომიკურ ერთობას, რასაც ქვია ევროკავშირი, ხო, რომელიც გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ დასავლურ ცივილიზაციას, დასავლური ცივილიზაცია კი ქრისტიანულ ღირებულებებზე დგას, ხო? თუმცა ამასაც აქვს რაღაც განსხვავებული კრიტიკული თეორიებიც არსებობს ამასთან დაკავშირებით, სხვა შეხედულებები. თუმცა აქ მინდა აი იესოს შობის დღესასწაულის ფორმირება როდის შემოდის? ჩვენ ვიცით, რომ პირველ ქრისტიან თემში პირველი 300 წელიწადი ეს ესეთი ხაზგასმულად ესეთი საეკლესიო კალენდრის აღსანიშნავი დღე არის, ხო, მაშინ ესეთი ინსტიტუციონალიზირებული ეკლესია არ იყო. არ იყო კონკრეტული თარიღი ამასთან დაკავშირებით. ჩვენ გვაქვს დღეს დილემა, ისევ და ისევ ვიმეორებ, როდის უნდა აღნიშნოთ, ხო, 25-ში თუ 7-ში. არის გარკვეული მოსაზრებები, რომ მოხდეს ცვლილება, იყო გამოცდილება, რომ რამდენჯერმე 24, 26 წელს და 27, 28 წელს, 1924, 25-ში და 27, 28 წელს მეოთხე საეკლესიო კრებაზე საერთოდ მოხდა ამ ცვლილების შეტანა, რომელმაც შემდგომ ვერ გაამართლა, საზოგადოება ვერ დახვდა მომზადებული და იმის შემდეგ ისევ კვლავ ძველ საეკლესიო კალენდარულ სტილზე ვარსებობთ, ასე რომ ვთქვა, და მოწყვეტილი ვართ აი 25 დეკემბერს. რაღაცა ეს უნივერსალურობა თითქოს და მოკლებული ვართ აი ამ დიდებულებას, რასაც ქვია ქრისტიანთა ერთობა, ქრისტეს გზავლის ეს საყოველთაობა და ამ საყოველთაო თანაზიარებაში მყოფობა, მათ შორის საეკლესიო კალენდრით ვიტყოდი. და როდის ხდება, ჩვენ ვიცით, რომ ეს მეოთხე საუკუნეში განსაკუთრებით, ხო, რომის პანთეონში ზისღვთაებას ჰქონდა განსაკუთრებული პოპულარობა, რომელსაც ანაცვლებს ნაწილობრივ და ზოგადად ეს წარმართულ ღვთაებებზე იმარჯვებს ქრისტიანობა, რა თქმა უნდა, იმპერატორის დახმარებით და იმპერიის პოლიტიკის დახმარებით. და მართლაც აი წარმართებს ჰქონდათ იმ ეპოქაში, ასე რომ ვთქვათ, იყო რომ დაუმარცხებელი მზის ღმერთი და შემდეგ ქრისტიანების ღმერთს ეწოდება სამართლიანობის მზე. რაღაცა ესე კულტურული ჩანაცვლება ხდება და გამარჯვება და გარკვეულწილად შეჩვევაც კი, რა თქმა იყოს, ძველი დავიწყებული და ახალი ქრისტიანთა ღმერთმა მოიპოვოს იმპერიაში, ვინაიდან სახელმწიფო პოლიტიკაც ესეთი იყო, გამარჯვება. და ცოტა გამიგრძელდა და მინდა რომ ეს რამდენიმე წინადადებით ამ იესოს შობის დღესასწაულის ფორმირება, გამყარება, ცვლილება და ეს კალენდარულ რეფორმაზეც შენი ხედვები რომ გაგვიზიარო და დაგვირვებები. ეს საკმაოდ აქტუალურია ჩვენ საზოგადოებაში, საქართველოში. შობის დღესასწაულის აღნიშვნა, ეს კალენდრული თემა რაღაც მუდმივ თემად იქცა ყოველჯერზე, როდესაც კი უახლოვდებით შობეს, ეს თუ შეიძლება დებატები და მნიშვნელობა ამ თემაზე. დავიწყოთ იქიდან, როგორ საერთოდ ერთი რამ უნდა ვიცოდოთ, რომ კალენდრის ჩამოყალიბება და ეს ლიტურგიული დღესასწაულების ჩამოყალიბება საკმაოდ მიმულია ისტორიასთან. ანუ ეს არ არის რაღაცა ესეთი მარადიული მოცემულობა, რომელიც ეკლესიას, ასე ვთქვათ, ყოველთვის და ყველა ადგილას, ყველა ეკლესიაში, ადგილობრივ ეკლესიაში ერთნაირად და ერთი ფორმით აღინიშნებოდა. როგორც აღნიშნე, მართლაც მეოთხე საუკუნემდე ჩვენ არ გვხვდება შობის აღნიშვნის, ასე ვთქვათ, ცნობები, დღესასწაულის აღნიშვნის ცნობები, იმიტომ რომ ამას ახსნაც აქვს. მთავარი დღესასწაული ქრისტიანობაში იყო აღდგომა. ქრისტე აღდგა. ახო, პავლე მოციქულიც ამბობს, რომ რა არის მთავარი უწყება, ასე ვთქვათ, ანუ ადრეული ეკლესია იყო მიზანზე ორიენტირებული. რა თქმა უნდა, ქრისტეს შობით იწყება ადამიანის გამოხსნა, როგორც უკვე ვისაუბრეთ ამაზე, მაგრამ მიზანი ცხადდება ქრისტეს აღდგომაში, ხო? აღდგომით ხდება სიკვდილის დაძლევა, ხდება და
როცა ქრისტე აღდგება თავისი ადამიანური ბუნებით, ფაქტობრივად ადამიანური ბუნება მითი სიკვდილის ბატონობისგან თავისუფლდება და ეს საკმაოდ ცალკე ესეთი ვრცელი და საინტერესო თემაა. ამიტომ შობა ეს არის როგორ ვთქვათ, აი ამ აღდგომის რომელშიც წარმოჩენილია ქრისტეს მიერ გამოხსნილი ხუთწლის არსი, იმის ერთ-ერთი ასპექტი, ანუ ჩვენ შეიძლება წარმოვიდგინოთ, ერთ-ერთი თანამედროვე თეოლოგი ძალიან საინტერესო ესეთ მეტაფორას იყენებს. მართლმადიდებელი თეოლოგი მამა ჯონ ბერი იყენებს ესეთ საინტერესო მეტაფორას, თუ როგორ უნდა გავიგოთ დღესასწაულები ერთმანეთთან დაკავშირებული და როგორ ვითარდება ისტორიულად ის. აი მან თქვა ესეთ რამე, რომ ისამოს ესეთ რამეს, რომ წარმოვიდგინოთ სინათლე. ჩვეულებრივი სინათლე არის თეთრი ფერი სინათლე. ჩვენთვის თეთრი ფერი სინათლე რეალურად შეიცავს მრავალ ყველა ფერს. თეთრი ფერი ნიშნავს, რომ მასში არის ასე ვთქვათ ყველა ფერი, ლურჯი, ყავისფერი, წითელი, მწვანე, ყველა ფერი არის, ოღონდ ერთადაა არეული და ადამიანის თვალი ვერ არჩევს ამ ფერებს ცალ-ცალკე ერთმანეთისაგან, არამედ ერთ მთლიანობაში მოცემული. მაგრამ როგორც კი პრიზმას დაუხვედრებთ და გარდატყდება სინათლის სხივა პრიზმაში, მაშინ დავინახავთ, რომ ეს თეთრი ფერი გაიშლება სხვადასხვა ფერის სინათლის სხივებას. და უკვე შეგვიძლია გავარჩიოთ, ვინაიდან გარდატეხის კუთხე აქვს სხვადასხვა თითოეული სიხშირის სინათლეს და ეს კუთხეებად გაიშლება სხვადასხვა. აი, რაღაც მსგავსი რამ ხდება ეკლესიის ისტორიაშიც. პირველად მოცემული გვაქვს ერთი ფერი, ანუ ერთი მთავარი დღესასწაული, ეს არის ქრისტეს აღდგომა. და აღდგომა განსაკუთრებით კვირაში დღესასწაულება, თუმცა არის სხვადასხვა ტრადიციები, ანუ ვთქვათ არის ეგრეთ წოდებული კვარტი დეციმანული ტრადიცია, მე-14 დღეს ანუ იუდაური ტრადიციით აღნიშნავს და მცირე აზიის ეკლესიებში, მაგრამ ძირითადად იყო კვირა, თვითონ ტერმინი კვირას, ხო, ქართული სიტყვა კვირა მოდის კირიოს, ბერძნული კვირიოსიდან, ასე ნიშნავს უფალი, ანუ უფლის დღე იყო. და ეს იყო მთავარი. მაგრამ შემდეგ რაც უფრო დრო გადის და თეოლოგია ასე ვთქვათ უკვე დეტალებში შედის, ხომ პირველ, მეორე, მესამე საუკუნეებში უკვე ცალკეულ ასპექტებს გამოყოფს ქრისტეს განკაცებისას, მისი ასე ვთქვათ მოტანილი გამოხსნისა. რაც უფრო თეოლოგია ხდება დიფერენცირებული, სხვადასხვა თემებად იშლება. ამას აი ამ პროცესს ფაქტობრივად თან სდევს ლიტურგიული დიფერენცირებას, რომ სხვადასხვა ერთი დღესასწაული უკვე იყოფა, მისი სხვადასხვა ასპექტების გამოყოფა ხდება, რომ აა, ესე აღდგომა მთავარი, მაგრამ ეს დაიწყო შობით. აა, შობას წინ უსწრებდა ხარება და ხდება სხვადასხვა დღესასწაულების, ასე ვთქვათ, აი ეს როგორც სინათლის ფერი გარდატყდა და გაიშალა ფერებად, ასევე ეს მთავარი ერთი დღესასწაული გაიშალა სხვადასხვა ფერებად. და აი ესე ხდება განვითარება სხვადასხვა დღესასწაულების აღნიშვნისა. და მართლაც მე-4 საუკუნეში ხდება პირველი წყარო, წერილობითი წყარო, 300 როგორც ლიტურგიის ისტორიკოსები აღნიშნავენ, ეს არის 354 წელს, 354 წლით დათარიღებული კალენდარი, ქრონოგრაფი, ეგრეთ წოდებული ფილოკალიური კალენდარი, ესე უწოდებენ, სადაც პირდაპირ მითითებულია, რომ 25 დეკემბერს აღნიშნავენ ქრისტიანები შობის დღესასწაულს. და როგორც შენ აღნიშნე უკვე შოთა, ესე იგი ეს დღესასწაული ამავე დროს მიზნად ისახავდა, როგორც ჩანს, ეს პერიოდი, ეს სწორედ ეს დღე 25 დეკემბერი ისახავდა მიზნად ჩაენაცვლებინა წარმართული დღესასწაული და მართლაც ქრისტიანობის მზის სიმბოლიკა ძალიან მნიშვნელოვანი იყო წარმართებისთვის, ეს როგორც ახსენეს და დაუმარცხებელ მზის, ან სოლვი ინვიქტუსის კულტი იყო გავრცელებული რომის იმპერიაში, შემდეგ სიმართლის მზე, ანუ რაც ბიბლიური სიმბოლო ქრისტესი ამან ჩაანაცვლა. ისე როგორც მთელ რიგ საკითხებში სიმბოლიკა თვით ტაძრებიც კი ფიზიკურად ხდებოდა ჩაანაცვლება, იქ სადაც წარმართული ტაძარი იყო, იქ ხდებოდა ქრისტიანული ტაძრის აკეთება. აშენება, ან პირდაპირ გადაკეთება, ასე ვთქვათ, ამ შენობის ქრისტიანულ ღვთისმსახურების ადგილად. თუმცა ამ ბოლო დროს ერთი კვლევაც გამოჩნდა, ესეთი ისტორიკოსის ერთი სტატია, რომელიც ამბობს, რომ წარმართული დღესასწაულის გადაკეთება არ მომხდარა შობის დროს. მე არ ვიცი, მე პირადად არ ვარ ამ სფეროს სპეციალისტი და ვერაფერს ვერ ვიტყვი. რაც არ უნდა ყოფილიყო, მთავარია, რომ უძველესი ეკლესიიდან მე-4 საუკუნიდან 25 დეკემბრად იქნა აღნიშნული შობის დღესასწაული. და ეხლა თუ დავსვათ ამ კითხვას, აქედან გამომდინარე, თუ ამ ახალ სტილზე გადასვლისას შეგვიძლია თუ რა გადავიტანოთ ეკლესიო დღესასწაულები, უნდა თქვა ზოგადი პასუხი უნდა იყოს ასეთი, რომ ამით არაფერი არ შავდება. ანუ არის ესეთი გაბატონებული აზრი დღეს,
საქართველოში და არ მარტო საქართველოში, რომ კალენდარი როგორიც იყო უფრო კალენდარი, ანუ ხო, კალენდარი, ძველი კალენდარი ეკლესიისთვის არ უნდა შეიცვალოს. ჩვენ შეიძლება საერო კალენდარი შევცვალოთ საერო გამოყენებაში რაღაც კალენდარი. საკრალურობა და მისტერიულობა მის ხო, ანუ ერთგვარად. საკრალურობა არის და ცალსახა დაკავშირებული აი ამ ძველ კალენდართან. ანუ თუკი ფიქრობენ ადამიანები, რომ თუკი ჩვენ ახალ სტილზე გადავიყვანთ აი ამ საეკლესიო დღესასწაულებს და ახალ სტილით აღნიშნავთ, მაშინ საკრალურობა დაიკარგება. რაც არის საფუძველში მცდარი აზრი. მინდა ახლა როგორც აი აღნიშნე შენ, რომ თავის დროზე წარმართული სიმბოლიკა ჩანაცვლდა ქრისტიანობით და ამითი ფაქტიოდ რა გამოვიდა, რომ ის რაც იქ სადაც იყო მაგალითად წარმართული ტაძარი, იქ სადაც იყო რაღაც წარმართული სიმბოლიკა, აი ყველაზე ესეთი უცნაური სიმერთი შეხედვით ხო, ამ უცნაური აი ამგვარი ჩანაცვლების მაგალითი არის, როდესაც ქრისტეს გამოსახავენ წარმართულ მითოლოგიურ პერსონაჟების სახით უადრეს ხანაში, მაგალითად ჰერაკლეს სახით ან რომელიღაც ასე ვთქვათ ღვთაების ატრიბუტებს მიაწერენ. ეს იყო ჩვეულებრივი მოვლენა იმ დროისთვის, არავის ეს არ გაგურვებია. ეს იყო მისიონერული მოღვაწეობის განუყოფელი ნაწილი. ანუ რას ნიშნავს, რომ შენ შედიხარ რომელიღაც კულტურაში, იმ კულტურაში არის გარკვეული ნიშნების სისტემა, ო სემიოტიკური სისტემა გარკვეული, ანუ რაღაცა რაღაც აღნიშნავს და შენ თუ გინდა იმ ადამიანებს ესაუბრო, ამ ნიშნების ენაზე უნდა ისაუბრო, ხო ამ ენაზე, ის ენა უნდა ითვისო. აი ხო ჩვენ ვისაუბრეთ აი ენის კრიზისზე, ხო, ახლა დღეს თანამედროვეობაში გვაქვს ეკლესია. ასეთი პრობლემა იყო მაშინაც და ეკლესიამ ძალიან ადვილად გადაჭრა ეს პრობლემა, ხო, იუდაური გარემოდან გადავიდა რომაულ ბერძნულ რომაულ გარემოში, თუმცა ის იუდაური გარემოც უკვე ქრისტემდე იყო ელინიზირებული, როგორც დღევანდელი მკვლევრები აჩვენებენ ამას ძალიან დამაჯერებლად. და ეკლესიამ ეს გააკეთა, ეს რომ გადათარგმნა იმ ენაზე და ამით ის საკრალურობა, როგორ თქვა, ის სიმბოლო, რომელსაც არ გააჩნდა ქრისტიანული დანიშნულება, არ მქონდა შეიძლება თქოს პირიქით წარმართული და ქრისტიანისთვის მიუღებელი ფუნქცია, უცებ მოხდა მის ეს თქვა მოქცევა და კურთხევა და გაწმენდა და ამ ფუნქციის მინიჭება მისთვის. რატომ არ შეიძლება დღესაც იგივე მოხდეს არ მარტო კალენდართან მიმართებაში, ნებისმიერ სხვა რამესთან მიმართებაში? რა პრობლემა არის? ანუ არასოდეს ფორმაზე არ ყოფილა მიმული ეკლესია და ქრისტიანობა. ანუ რაღაცა კონკრეტული ფორმა უნდა იყოს ასე თავიდანვე წმინდა და ხელშეუხებელი. ანუ ისაც მანამდე ითვლებოდა არა ქრისტიან გახდა ქრისტიანული, ანუ სიმბოლო, ადგილი თუ ენა თუ დღესასწაული. რატომ გახდა და როგორ გახდა? იმიტომ რომ ადამიანმა ჩადეს ის შინაარსი, რაც მათ წმენაში იყო. მოდი ესე ვთქვათ, ქრისტიანობის არსი რაში მდგომარეობს? ფორმაში, დღესასწაულში თუ ადამიანის ცნობიერებაში, რწმენაში? ანუ მე რომ ასე მწამს, მე რომ აქ ეს ცნობიერება ეს მაკავშირებს მე ღმერთთან და შესაბამისად მე ვხდებ უკვე ამ რწმენის და ღმერთთან კავშირის გამტარი და შემიძლია მე გადავიტანო ეს რწმენა და ეს ჩემი გავლით უკვე ეს ღვთაებრივი გადავიდეს იმ საგნებზე და იმ სიმბოლიკაზე, რომელიც უკვე მე დაუკავშირე ღმერთს და მანამდე ის მასთან არ იყო დაკავშირებული. ანუ კალენდარი არის ჩვეულებრივი ნეიტრალური მოვლენა, ის ასტრონომიასთან დაკავშირებული, პლანეტების მოძრაობა, ის პირობითი აღნიშვნა ხდება დღეების და თვეების და ასე შემდეგ. არაფერი ამას საერთო პირდაპირ გაგებით ასე თქო საკრალურობასთან არ აქვს, მაგრამ როცა მე ეკლესიამ ჩვენი ეკლესიური რწმენით მიანიჭა მას მნიშვნელობა, ის უკვე ფუნქციონირებს როგორც საკრალური მნიშვნელობის კონ. ეს არის თეოლოგიური პრინციპი. როგორ ხდება რაღაცის კურთხევა, ასე ვთქვა, ეკლესიის მიერ იქნება ეს საგანი დღესასწაულ დღე, რომელიმე კალენდრული დღე თუ ადგილი თუ ასე შემდეგ. ანუ ეკლესია აკურთხებს, ფაქტობრივად ეკლესიის ცნობიერების მეშვეობით მისი ქრისტეს გონება აქ ეკლესიას, როგორც ამ პავლე მოციქული დღეს მისი გავლით ხდება აი ამ მადლის გატარება და გადატანა აი ამ პირობით საგნებზე და სიმბოლოებს და ხდება მისი ასე ვთქვა საკრალიზება. თავისთავად ეს საგნები არანაირ საკრალურობას არ წარმოადგენენ, თუ ის არ არის ადამიანის ცნობიერებასთან და მის რწმენასთან დაკავშირებული. ეს უნდა გვესმოდეს ჩვენ. სამწუხაროდ ეს არ არის. და როდესაც აქ მე მინდა ერთი წუთი თქვა, რომ რა არის ის აზროვნება, რომელიც საკრალურობას ანიჭებს პირველ რიგში საგნებს და ადამიანს უკვე მდებარეობს ფაქტიურად ამ უსულო საგნებს და ეს არის მაგიური ცნობიერება. მაშინ ესე ქრისტიანული ცნობიერება არის პირიქით მაგიური საპირისპიროება და ქრისტიანული ცნობიერება არის ცოცხალ ურთიერთობას დამყარებული ღმერთთან. არა რაღაცა საგნები და დღეები ხდიან ადამიანს წმინდას,
და საკრალურს არამედ ადამიანი ხდის საგნებს და დღეებს საკრალურს. ანუ ადამიანი ღმერთისთვის ვთქვათ პრივილეგირებული ქნილება მთელ სამყაროში, რომელსაც ანუ რომის გავლითაც ადამიანის გავლით მე როგორ ღმერთი ყველაფერს მადლმოსილად აქცევს. ეს უნდა გახსოვდეს ჩვენ ეს პრინციპი, შეიძლება თქოს დოგმატური პრინციპი ქრისტიანული სწავლებისა. Da, mereu cu ყველაფერს დავინახოთ ამის კალენდრის პრობლემა არის ფსევდო პრობლემა, ეს ხალვი პრობლემა. არანაირი ამაში საერთებს ასე ვთქვათ, აი მე საფრთხის მეტყველო შინაარს. Სრულიად გეთანხმები ზურა. ვინაიდან ჩვენი პოდკასტის დრო გარკვეულწილად შეზღუდულია და რაღაც დროის მონაკვეთში უნდა ჩავჯდეთ, შესაბამისად დასასრულისკენ წავალთ და მადლობა მინდა გადაგიხადო ესეთი ამომწურავი პასუხებისათვის და ესეთი საინტერესო დისკუსიისათვის. და შენი ცოდნის და გაზიარებისა და ესეთი შობასთან დაკავშირებით ჩვენი ხედვების გაცვლის მადლობას გადაგიხდი კიდევ ერთხელ და წარმატებებს გისურვებ. დიდი მადლობა შოთა და შენსაც, ხმამათი მეტნიერად.